ტურისტული კომპანია OK Travel-ის ოპერატორი ბაია გიგაური BMG-სთან აცხადებს, რომ ვიზა ლიბერალიზაციის გადახედვის საკითხის წამოჭრის პერიოდში მომხმარებლები ჯავშნებს სრულად აუქმებდნენ. მისი თქმით, იმ დროს ტურისტული ბაზარი პრაქტიკულად მთლიანად პარალიზებული იყო. გიგაურის განმარტებით, ამჟამად მოთხოვნა სტაბილურია, თუმცა გასულ წელთან შედარებით მცირე შემცირება მაინც ფიქსირდებოდა. მისივე თქმით, ახლა ძირითადად ევროპული მიმართულებებია აქტიური, როგორც არის ვენა, პრაღა და ბუდაპეშტი, რაც საახალწლო პერიოდთან და ევროპაში მოქმედ საშობაო სოფლებთან არის დაკავშირებული. ამასთან, გარკვეული რაოდენობის მომხმარებელი არჩევანს თბილ მიმართულებებზე აკეთებს, როგორც არის დუბაი, შარმ-ელ-შეიხი და დოჰა. გიგაური ასევე აღნიშნავს, რომ ტურისტული პაკეტების ფასები დაახლოებით 15%-ით გაიზარდა, რაც ძირითადად პარტნიორობის ტარიფების ზრდასთან არის დაკავშირებული. როგორც ოპერატორი ამბობს, ფასები ყოველწლიურად მზარდ ტენდენციას ინარჩუნებს. OK Travel-ში აღნიშნავენ, რომ კომპანიის სამომავლო გეგმები პირდაპირ დამოკიდებულია ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე და სტაბილურ გარემოზე. წელს გუდაურში ზამთრის სეზონისთვის ჯავშნები უკვე კეთდება. ამის შესახებ BMG-სთან ინტერვიუში სასტუმროების ფედერაციის დამფუძნებელმა შალვა ალავერდაშვილმა განაცხადა, თუმცა როგორც ალავერდაშვილი ამბობს, კლიმატურ პირობებზე იქნება დამოკიდებული კურორტებზე 2025 წლის ზამთრის სეზონის დატვირთულობა. რაც შეეხება ზაფხულის და შემოდგომის სეზონს, ალავერდაშვილი ამბობს, რომ საერთო ჯამში სეზონი ცუდი არ იყო. მაისის შემდეგ სეზონი იყო საკმაოდ ნორმალური. ოქტომბერით საკმაოდ დადებითი შედეგების თვე იყო. ახლა უკვე არასეზონზე ვართ, ნოემბერი-დეკემბერი, ანუ ახალ წლამდე არასეზონური პერიოდია, თუმცა ამ ეტაპზე ცუდი შედეგები არ გვაქვს, აღნიშნავს სასტუმროების ფედერაციის დამფუძნებელი. შრესტუდიო სადებიუტო დიზაინ პროდუქტი მონოსლაიდური სანათი მსოფლიოში განათების დიზაინის პრესტიჟული კონკურსის LIT Lighting Design Award 2025-ის გამარჯვებული გახდა. ქართველი დიზაინერის ინოვაციური პროდუქტი მსოფლიოს 62 ქვეყნიდან 1000-ზე მეტ ნამუშევარს შორის შეირჩა. თუ რა კრიტერიუმებით გამოარჩია ქართული სანათი ჟიურიმ, ამის შესახებ BMG-სთან შრესტუდიოს თანადამფუძნებელმა და პროექტის მენეჯერმა ცოდნა მაზანაშვილმა ისაუბრა. მისი თქმით, ის რაც პროდუქტს გამოარჩევს, არის უნიკალურობა. კითხვაზე რა ხდის სანათს სახელწოდებით მუნო ინოვაციურსა და უნიკალურს, სტუდიოს დამფუძნებელი მის დიზაინსა და ფუნქციონირებას უსვამს ხაზს. დიზაინ სტუდია სანათს როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზარს უახლოეს მომავალში შესთავაზებს. როგორც ცოტნე მაზმანიშვილი გვიყვება, პროდუქტი ხელმისაწვდომი იქნება პრემიუმ საფასო კატეგორიის შოურუმებში. საფასო კატეგორია კი ადგილობრივი ბაზრისთვის შედარებით ხელმისაწვდომია. ჰოლდინგური კომპანია Daily ჯგუფის ოფისმა Spar International-ის წარმომადგენლებს Paul Smith, Utah Clansens და David Moore-ს უმასპინძლა. კომპანიის ინფორმაციით ვიზიტი 18 ნოემბერს შედგა. როგორც ისინი იტყობინებიან, ვიზიტის მთავარი მიზანი იყო საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება და იმ სტანდარტების დანერგვა, რომლებიც ჩვენს საქმიანობას კიდევ უფრო დაახლოებს გლობალურ ხარისხთან და თანამედროვე პრაქტიკებთან. ვიზიტის ფარგლებში სტუმრებთან ერთად მოვინახულოთ 8 სხვადასხვა ფორმატის ობიექტი, მათ შორის ჩვენი ქსელის მაღაზიები, ფრენჩაიზის ობიექტები და ბაზარზე მოქმედი წამყვანი ბრენდების ლოკაციები, სადაც განსაკუთრებული აქცენტი განახლებულ Food to go კონცეფციაზე კეთდება.